ზარის ხმაგაისმა და მოსწავლეების სასადილოში წავიდნენ. ორი გოგონა, მართა და ლიანა, წყნარად მიდიოდნენ ბოლოში. აღარ შემიძლია, რა გიჟებივით დარბიან. ხო? ისინი სამზარეულოში შევიდნენ. ყველა მაგიდასთან ფაფის პორციები ელაგა. როგორც ყოველთვის, მართა მაგიდას მიუჯდა. დედას ფოტოს გაუგზავნი, უნდა ვანახო აქ რას გვაჭმევენ. რა ჯანდაბაა! გოგონებმა რაც დაინახეს, არანაირ ლოგიკურ ახსნას არ ექვემდებარებოდა. ფოტოზე ფაფის მაგივრად შავი ზეთოვანი მასა ესხა. რა სჭირს ჩემს ტელეფონს? მათ გვერდით მათი თანაკლასელი იჯდა, რომელიც ფაფას შეუჩერებლად ჭამდა. თუ არ გინდათ მე მომეცით, ძალიან მშია. ლიანა მუთხრა, რომ მან არ იცის რა სჭამს და მართას ფოტოს გადაღება სთხოვა. მან ფოტო გადაიღო და გაჩუმდა. შემდეგ მან კიდევ გადაიღო რამდენიმე ფოტო მთელ სამზარეულოში. წამოდი სწრაფად. ჭამთ ვინმე, თუ არა მაშინ მე შევჭამ. ისინი კედლის კუთხეს ამოეფარნენ. შეხედე, ფოტოზე მათი თანაკლასელები იყვნენ გამოსახულნი. ოღონდ რაღაც რიგზე ვერ ჰქონდათ, გეგონებოდათ ცოცხალი გვამები არიანო. შემდეგ მათ სხვა ფოტოებიც ნახეს. რა სჭირს ყველას? შავი ფაფა ჩვენ გარდა ყველა მჭამა.